მოგესალმებით ტაროს არხის სტუმრებო, ტაროს არხის გამომწერებო. ვისაც არ გამოგიწერიათ ჯერ ტაროს არხი და სტუმრის სტატუსით ხართ შემოსული, გამოიწერეთ, რომ არ გამოგჩეთ შემდგომში ჩემს მიერ ადვირთული ვიდეოები, აი ესეთი საჯარო გაშლები და პირდაპირ ჩართვები. დღეს ტაროსთან ვისაუბრებ ასეთ თემაზე. Როგორ შეძლებთ მის დაბრუნებას? Როგორ შეძლებთ მის დაბრუნებას? Ესე იგი, გაიშლება ტაროს კარტი სამ ვარიანტად. Თითოეულ ვარიანტზე იქნება დასმული 8 შეკითხვა. Პირველი ვარიანტი. Პირველი შეკითხვა. Თქვენი ურთიერთობა დღეისათვის. Მეორე, თქვენი ფიქრები მის მიმართ. Თქვენი ფიქრები მის მიმართ. Მისი ფიქრები და ლტოლვა თქვენს მიმართ. Თქვენი სუსტი მხარეები, რამაც ვერ იმუშავა ამ ურთიერთობაში. Მეოთხე. Მეხუთე, მისი სუსტი მხარეები, რისი გამოყენება შეგიძლიათ მისი დაბრუნებისთვის. მეექვსე, თქვენი ძალები და მონდომება ამ ურთიერთობის აღდგენისთვის. Ეხლა. Ეხლა ამჯერად, ანუ რა ძალებს და რა მონდომებას ფლობთ? Რა ძალებს ფლობთ და რა მონდომება გაგაჩნიათ უფრო სწორად? ეს არის მეექვსე. Მეშვიდე, რა ძალისხმევას ითხოვს თქვენგან ეს ურთიერთობა აღდგენისთვის? მეშვიდე და მერვე ბოლო შეკითხვა, ეს არის ბრძოლა მამაკაცის დაბრუნებისთვის. Რას გირჩევთ ტარო ამ ურთიერთობაში? აი ეს. სქემა გამოიყურება აი ასეთნაირად. Რვა შეკითხვა. Პირველი შეკითხვა. თქვენი ურთიერთობა დღეისათვის. შეგახსენებთ. მიმდინარეობს ტაროს საჯარო გაშლა. Და ეს არის პირველი ვარიანტი. Რვა შეკითხვა. Პირველი. თქვენი ურთიერთობა დღეისათვის. Როგორ გამოიყურება? თქვენი ურთიერთობა. Думили. Арт сикит, арт сакет. Та пикри. Меоре, ткени пикреби мис мимарт. Ткени пикреби мис мимарт. Ткени пикреби мис мимарт. Ткен анализебт ам уртиертобас да შეიძლება იყოს რომ აი ამ ურთიერთობამ თქვენ დიდი გამოცდილება შეგძინათ. Იცით რა არის? Აი ამ ურთიერთობიდან გესმით, აი იმდენად დაგაფიქრათ თქვენ ამ ურთიერთობამ, რომ აი თქვენ თვითონაც გრძნობთ, რომ რაღაც სულიერად გაიზარდეთ. Ეს არის შეიძლება შეცდომები, ეს არის არაშეცდომები, ასე ვთქვათ, და აი ზოგადად ყოველდღიური რაღაცა შთაბეჭდილებები. Აი ამ ურთიერთობიდან მიღებული. თქვენ თავს გრძნობთ რაღაც უფრო სულიერად გაზრდილად. სულიერ რაღაც გამოცდილებებამ სიბრძნე შეგძინათ. მესამე, მისი ფიქრები და ლტოლვა თქვენს მიმართ. აბა ვნახოთ ეხლა ამჯერად მისი ფიქრები და ლტოლვა თქვენს მიმართ. მისი ფიქრები და ლტოლვა თქვენს მიმართ. ის დგას რაღაც გზაზე თქვენგან მოშორებით. Просто თქვენგან წასულია ამჯერად თქვენგან არის წასული და დგას რაღაც თავის გზაზე და როიტყვენ ეძებს კიდევ უკეთეს აი როიტყვენ აი არ რაღაცამ არ დააკმაყოფილა თქვენს ურთიერთობაში ან შეიძლება მობეზრდა შეიძლება მოწყინდა შეიძლება რაღაც კონფლიქტს გაერიდა მოკლედ რაღაცა მიზეზი არსებობს რის გამოც ამ ადამიანმა აირჩია სხვა გზა და წავიდა სხვა გზაზე მეოთხე
Aba vnahod ekhla tkveni susti mkhareebi, ramats veri mushava am urtiertobashi. Aba vnahod ra aris is tkveni sisustebi, ramats veri mushava am urtiertobashi. Ai tkveni susti mkhareebi chemokargo ra aris. Ragatsa sakitkhebs tkven zalyan ughrmavdebodit. Ძალიან ამუქებდით. Ძალიან გიყვართ თქვენ ჩაღრმავება რაღაცა პრობლემებზე, რაღაცა საკითხებზე. იცით როგორი ტიპი ხართ, რომ თქვენ არ შეგიძლიათ იოლად და მსუბუქად შეხედოთ რაღაცა მოვლენებს. Ყველაფერი უნდა გაამუქოთ, ყველაფერი უნდა დაამძიმოთ. Აი რო თქვენ ბუზისაგან რაღაცა სპილოს ქმნით. Გესმით? Სპილოს და ართულებთ სიტუაციებს. Ai să tkveni susti mkhare. Ramat zalin uarqopitat imushavo ai imushava am urtiertobashi. Meotkhe, mekhute urosurat, misi susti mkhareebi, risi gamoqenebat shegezliat misi dabrunebistvis. Aba vnakhot, misi susti mkhareebi, risi gamoqenebat shegezliat misi dabrunebistvis. Vnakhot. Misi susti mkhareebi. Შეიძლება ითქვას, რომ ის არ არის, იცით როგორი, მამაცი ადამიანი არ არის. Რაღაცა პრობლემების წინაშე, როცა დადგება ხოლმე, რაღაც წინაპლანზე იწევს მისი ემოციური ლაბილობა, მისი უნებისყოფობა, გესმით, აი ეს უნებისყოფობა, აი მივაგენით. უნებისყოფობა არის მისი სუსტი მხარე. Unebiscopopa. Man ragața ver aitana am urtiertobashi. Da es aris ai soret aist kveni tviseba. Rogorc kitkharet ai tsina arganze. Rom tkven qvelapers abukebt da mukperebshi uqurebs. Ragața problemas zalyan isi azviadebt da shegezliat ubralo ragatsaze zalyan იკამათოთ, იმსჯელოთ ძალიან ნეგატიურად და იცით რა, ზოგადად თქვენ პიროვნება ხართ, რომელსაც პოზიტივი აკლია, პოზიტივის დეფიციტი გაქვთ თქვენ, გესმით, უფრო რაღაცა ნეგატიურად ხართ განწყობილი, ეს თქვენი ემოციებიდან გამომდინარე. Და ამ პიროვნებამ, იცით, ძალიან დამძიმებულად იგრძნო თავი თქვენთან მიმართებაში, აი ამ ურთიერთობაში, დამძიმებულად იგრძნო თავი. Შემდეგ ეს არის მეხუთე და აბა ვნახოთ მეექვსე. Თქვენი ძალები და მონდომება ამ ურთიერთობის აღდგენისთვის ეხლა. Აბა რა ძალები და მონდომება გაგაჩნიათ თქვენ ეხლა ამჯერად რომ აღადგინოთ აი ეს ურთიერთობა. Აბა ვნახოთ რა ძალები და მონდომება. Და როგ თავაზობთ აი ასეთ რაღაცას. Მედიტაციას. Რომ თქვენ თავებში, თქვენს თავში აუცილებლად უნდა მონახოთ ეს ძალები. Უნდა განდევნოთ თქვენი თავიდან, თქვენი ქვეცნობიერიდან, გინდათ თუ თქვენი ქვეცნობიერიდან, თქვენი აზროვნებიდან. Უნდა განდევნოთ ყველანაირი უარყოფითი აზრები, რაც არის თქვენში დაბუდებული. Ტაროს აი ეს არკანიც გთავაზობთ უფრო მეტ პოზიტივს. Meti pozitivi, meti khalisi, meti bednierebis shekhzneba, gesmit, meti tsarmatebolobis shekhzneba. Tvit dajerebulobis shekhzneba gagliat tkven. Tvit dajerebuloba. Ai es arkani shemogevli, ai gadaiget, daskrinet da imushavet tkvens tavze. Imushavet. Rat sheleba meti pozitivi gamoimushavet da ai soret, ai es pozitivia. Ai ეს პოზიტიური ენერგიებია და ai ეს მეტი სიყვარული, მეტი ხალისი, მეტი გაღიმება, რითიც თქვენ შეძლებთ ამ პიროვნების უფრო დაინტერესებას და დაბრუნებას თქვენ ცხოვრებაში. Დაგვრჩა ორი შეკითხვა. Რა ძალის ხმევას ითხოვს თქვენგან ეს ურთიერთობა აღდგენისთვის? Აბა ვნახოთ. Რა ძალის ხმევას? Რა თქმა უნდა, ძალის ხმევას ითხოვს რომ თქვენ უნდა განთავისუფლდეთ აი ამ შებოჭილობისაგან, თქვენი ემოციური მარწუხებისაგან, გესმით, რომ თქვენ ხართ რაღაცა დაწყუნული, ვერ იხსნებით, უფრო მეტი ნეგატივია თქვენში და აი ეს ძალის ხმევა არის სწორედ ის, რომ ჯერ თქვენ თავზე უნდა იმუშაოთ, უნდა განთავისუფლდეთ, უნდა განდევნოთ თქვენგან ეს ნეგატიური ჯოჯოები. Ნახეთ, შეხედეთ ფოტოზე
თქვენ სულში არის ძალიან ბევრი ნეგატიური აზრი დაგროვილი. ნეგატივია თქვენ სულში დაგროვილი. გესმით? საჭიროა რომ აი ეს ყველაფერი განდევნოთ და მოახდინოთ აი ამ ენერგიების ტრანსფორმაცია სათქვენოთ. Გააპოზიტიუროთ. გესმით? აი ეს ნეგატიური მიდგომები, ეს თქვენი ნეგატიური აზრები. გააპოზიტიურეთ. Gahtit upro metat pozitivuri, gamkhiarudit. Brzola mamakatsis dabrunebistvis, es ari bolo sasaubro tema, brzola mamakatsis dabrunebistvis. Ras girchevt taro? Ai am brzolashi, ras girchevt? Ratkma unda, girchevt simsubukes, rom tkveni qot subukat, ekhlave agekhsnit, razats nishans es. Ai amisi sapirispiro, amisi antagonisti კარტი არის აი ეს რომელიც ამ გამოჩნდა წეღან თქვენი სულიერი მდგომარეობა რომ ყველაფერს აბუქებთ ყველაფერს ამუქებთ სწორედ ტაროს რჩევა არის ამისთანა რომ თქვენ იოლად შეხედოთ მოვლენებს გესმით იოლად სუბუქად ნუართულებთ ყველაფერს ტარო გირჩევთ აი ამას რომ გამოხვიდეთ აი ამ სულიერი სიმძიმისგან გამოდით ამ სულიერი სიმძიმისგან ჩაიტარეთ მედიტაციები, თუ გინდათ ლოცვები, თუ გინდათ მედიტაცია, დაახლოვდით სამყაროსთან და მეტი პოზიტივი შეუშვით თქვენს გულში. აი ეს არის პირველი ვარიანტისგან რჩევა და პროგნოზი თუ გნებართ. ხო, აი ესეთი იყო ეს პირველი ვარიანტი. Შემდეგ მეორე ვარიანტი და ვსაუბრობთ ასეთ თემაზე, როგორ შეიძლება მისი დაბრუნება. Ახოთ მეორე ვარიანტი რას გთავაზობთ. Თითო ვარიანტში არის 8 საკითხი, 8 თემა, 8 კითხვა ტაროსთან. როგორ შეძლებთ მის დაბრუნებას? Აბა ნახოთ. პირველი. თქვენი ურთიერთობა დღეისათვის, თქვენ ორის ურთიერთობა დღეისათვის, აბა როგორ გამოიყურება? მეორე. Თქვენი ფიქრები მის მიმართ. მისი ფიქრები და ლტოლვა თქვენს მიმართ. Შემდეგ მეოთხე, თქვენი სუსტი მხარეები, რამაც ვერ იმუშავა ამ ურთიერთობაში, ანდა თუ გინდათ უარყოფითად იმუშავა, უფრო სწორად, უარყოფითად იმუშავა ამ ურთიერთობაში. მეხუთე, მისი სუსტი მხარეები, რისი გამოყენებაც შეგიძლიათ მისი დაბრუნებისთვის. Მეექვსე, თქვენი ძალები და მონდომება ამ ურთიერთობის აღდგენისთვის ეხლა ამჯერად რა ძალებს ფლობთ რომ ეს ურთიერთობა აღდგეს დიახ მეშვიდე ეს არის რა ძალის ხმევას ითხოვს თქვენგან ეს ურთიერთობა აღდგენისთვის მეშვიდე და მერვე ბრძოლა მამაკაცის დაბრუნებისთვის რას გირჩევთ ტარო პირველი თქვენი ურთიერთობა დღეისათვის შეგახსენებთ თქვენი მყოფებით ტაროს არხზე და მიმდინარეობს საჯარო გაშლა ვსაუბრობთ თემაზე როგორ შეძლებთ მის დაბრუნებას ეს არის მეორე ვარიანტი გამოიწერეთ ტაროს არხი რომ არ გამოგჩეთ ჩემს მიერ ატვირთული აი ასეთი ტაროს საჯარო გაშლები და თუ გინდათ პირდაპირი ჩართვები რომელიც პერიოდულად იმართება ხოლმე ტაროს არხზე პირველი თქვენი ურთიერთობა დღეისათვის აბა ვნახოთ თქვენი ურთიერთობა დღეისათვის თქვენი ურთიერთობა დღეისათვის განიცდის კრახს და რღვევას მეორე თქვენი ფიქრები მის მიმართ მე მინდა გაჩვენოთ აი ეს პირველი ნახეთ როგორი ფაქტიურად კატასტროფა ხო ხედავთ როგორი შინაარსია არგანზე ხო ეს იყო იმ შეკითხვა თქვენი ურთიერთობა დღეისათვის. აი ასე გამოიყურება. მეორე, თქვენი ფიქრები მის მიმართ. თქვენი ფიქრები მის მიმართ. აბა როგორია თქვენი ფიქრები მის მიმართ? თქვენ ფიქრობთ ინტენსიურად ამ პიროვნებაზე. შეიძლება ითქვას, ვერაფერს ვერ აკეთებთ, რომ არიფიქროთ ამ პიროვნებაზე. ეს ფიქრები იმდენად ძლიერია თქვენში. იმდენად ძლიერია, რომ აი შეიძლება ითქვას, აი მოშლილი ხართ ფსიქოემოციურ დონეზე.
მესამე, მისი ფიქრები და ლტოლვა თქვენს მიმართ, ეხლა, ამჯერად. მისი ფიქრები და ლტოლვა. Შეიძლება ითქვას, ეს პიროვნება ამ ურთიერთობიდან არის რაღაცა ტრავმირებული, ცით, ის ფიქრობს და ანალიზებს ამ ურთიერთობას. Ну, რა იყო ეს? Მეოთხე, თქვენი სუსტი მხარეები ამ ურთიერთობაში. Თქვენი სუსტი მხარეები ამ ურთიერთობაში. Თქვენ ვერ შეძლებთ ამ ურთიერთობის, რო იტყვენ, სწორად წარმართვა. Ვერ შეძლებთ. Რასაც აი ითხოვდა სამყარო თქვენგან, თქვენის არ აღმოგაჩნდათ. Რაღაც აქ იყო საჭირო სიბრძნე, აქ იყო საჭირო თქვენი რაღაც მომხიბვლელობის შენარჩუნება. Რითიც მოხიბლეთ თავიდან ეს პიროვნება, ხო? Მერე და მერე თქვენ ეს მომხიბვლელობა რაღაცნაირად გაცრიცეთ. გაუფასიურდა ამ პიროვნების თვალში. ხო გესმით? Მეხუთე, მისი სუსტი მხარეები, რისი გამოყენებაც შეგიძლიათ მისი დაბრუნებისთვის. Აბა ვნახოთ. Მისი სუსტი მხარეები. Ეს პიროვნება საკმაოდ უნებისყოფოა, მინდა გითხრათ. Შეიძლება ითქვას, რომ აი მას სჭირდება სულ ძალისხმევა თავის თავზე. Რაღაც თვით კონტროლი აქვს დაწესებული. Შეიძლება რაღაცა მომენტებში რაღაცა ისეთი აბსურდული რაღაცა ჩაიდინოს, რომ მერე წავიდეს და თქვას, რომ ვაიმე, ეს როგორ გავაკეთე. Რაღაც არის აფექტური, არის მომენტებში აგრესიული და აი ცით რა არის, აი ეს თვითკონტროლი ძალიან ღლის ამ ადამიანს, ძალიან ფიტავს შეიძლება ითქვას. Ძალიან ადვილია მისი გატეხვა და აბა ვნახოთ, ვნახოთ აბა შემდეგ, ეს არის მე რამდენი კარტი, მეხუთე, ხო? Თქვენი ძალები და მონდომება ამ ურთიერთობის აღდგენისთვის. Აბა ვნახოთ, რამდენად არსებობს თქვენში ძალები და მონდომება ამ ურთიერთობის აღდგენისთვის. Რა თქმა უნდა, არსებობს თქვენში ეს ძალები და მონდომებაც. Და მოდით აბა, მეშვიდე შეკითხვა არის ასეთი: რა ძალისხმევას ითხოვს თქვენგან ეს ურთიერთობა აღდგენისთვის? Ანუ რა არის საჭირო, ხო? Რა ძალებს ითხოვს? Აქაც საჭიროა, აი ნახეთ, რა ძალებს ითხოვს, ნახეთ. Აქაც საჭიროა მედიტირება გააკეთოთ, მედიტაცია გააკეთოთ და რო იტყვიან, აი ძალებს უხმოთ სამყაროდან. სამყაროდან უხმოთ ძალებს, რომ წინამძღოლობა გაგიწიოთ აი ამ ძალებმა, ზეციურმა ძალებმა. წინამძღოლობა. თქვენ უნდა გაძლიერდეთ თქვენს თავში, უნდა გაძლიერდეთ თქვენ თავის რწმენა უნდა გქონდეთ და აი ეს შეცდომა, რაც თქვენ ამ ურთიერთობაში დაუშვით, რომ გაუფასიურდა თქვენი ურთიერთობა, უფრო საინტერესოდ წარმოაჩინეთ თავი მის თვალში. გესმით? თქვენს თავზე იმუშავეთ, უფრო საინტერესოდ თქვენს თავს შეეკითხეთ. ყველაფერზე პასუხი არის ჩვენშივე. რაში დაუშვით შეცდომა? გესმით? შეეკითხეთ ეს, დაუსვით თქვენ თავს ეს შეკითხვა. რაში დაუშვით შეცდომა? აი ამ ურთიერთობაში. აუცილებლად მიაგნებთ პასუხს. აუცილებლად. როცა თქვენ გაიხსენებთ მის ფსიქოტიპს, რომ აი ასეთი ბიჭი იყო, ასეთი ადამიანი იყო და თქვენ კი ასე მოიქეცით, ასე, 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 აუცილებლად მიაგნებთ აი სწორ პასუხს, რამაც მიიყვანა თქვენი ეს ურთიერთობა რღვევამდე. შემდეგ და ბოლო მერვე საკითხი, ეს არის ბრძოლა მამაკაცის დაბრუნებისთვის. ტაროს რჩევა. აბა ვნახოთ, რას გირჩევთ ტარო? აი, რას გირჩევთ ტარო? ტარო გირჩევთ, ჩემო კარგო, რომ აი ეს ურთიერთობა, ეს ერთი ეტაპი, რაც დასრულდა თქვენ ცხოვრებაში, ხო? ეს მიიღოთ როგორც, რო იტყვიან, რაღაცა ეტაპის მართლაც დასრულება. თქვენი შეცდომებით, შეცდომების გამო ეს დასრულდა, ხო? მაგრამ ეხლა იწყება თქვენ ცხოვრებაში ახალი ეტაპი და გეძლევათ საშუალება, რომ იბრძოლოთ. Გაქვთ ამისთვის ძალები, გაგაჩნიათ და უკვე ინფორმაციაც მიღებული გაქვთ, როგორ იბრძოლოთ ამისათვის. Და თქვენ ცხოვრებაში იწყება ახალი ეტაპი. Თუ თქვენ, რა თქმა უნდა, გიღერთ ამ პიროვნების დაბრუნება. თქვენ შეგიძლიათ. თქვენ შეგიძლიათ ამ პიროვნების დაბრუნება. ახალი ინტენსივობით, ახალი საინტერესო
როიტყვენ გარდასახვა უნდა მოახდინოთ თქვენ. Სწორედ ისეთი, როგორიც აი ამ პიროვნებას მოეწონებოდა. Და არა ისეთი, თქვენ როგორც აი ამ უთერთობის რღვევის დროს იყავით გაუფასიურებული, უინტერესო, როიტყვენ წაკითხული წიგნი. Ხო გესმით? Ეს თქვენ შეგიძლიათ. Კარგით, ეს იყო მეორე ვარიანტი. Ai აქ მინდა ამ ვარიანტიდან ai es დასკრინოთ და შეგიძლიათ გააკეთოთ ამაზე მედიტაცია, რომ თქვენ შეძლოთ განვითარება უფრო მეტად მომხიბვლელი, უფრო მეტად პოზიტიური, უფრო მეტად საინტერესო ქალი გახდეთ მის თვალში. Მოგესმით? Დაინტერესეთ, ეს თქვენ შეგიძლიათ. Ai ასეთია ინფორმაცია Taros, ai am variantita. Shemdek, zici, gavșalit, ce-n ori varianti, ho? Eho, da, cu ce-n mesane varianti, da, sau obruptați temaze. Rogor șezlept mis dabrunebas, aba vna hot, ra informația splop starot, kventuis. Rogor șezlept când mis dabrunebas, amaze da stkven, oveltre picropt, oveltre da, ver migi gniat, ho, ai mravas gasagebistuis. Da, თქვენ თავს ეკითხებით, როგორ შეგიძლიათ მისი დაბრუნება. Რეკავთ, არ პასუხობთ. MSG-ებით არ პასუხობთ. Დაბლოკად, დაბლოკად თქვენი ნომერი, დაბლოკად თქვენი მესენჯერი, ყველაფერი, ხო? Აი, როგორ შეგიძლიათ, აბა ვნახოთ. Რა ინფორმაცია აქვს Taros თქვენთვის? Აბა ვნახოთ. Პირველი, თქვენი ურთიერთობა დღეისათვის. Აბა ვნახოთ, როგორ გამოიყურება დღეისათვის თქვენი ურთიერთობა. Მეორე, თქვენი ფიქრები მის მიმართ. Მეორე. Მესამე. Მისი ფიქრები და ლტოლვა თქვენს მიმართ. Კიბატონო. Მეოთხე. თქვენი სუსტი მხარეები, რამაც ვერ იმუშავა ამ ურთიერთობაში. Მეხუთე. Მისი სუსტი მხარეები, რისი გამოყენებაც შეგიძლიათ მისი დაბრუნებისთვის. Მეექვსე, თქვენი ძალები და მონდომება ამ ურთიერთობის აღდგენისთვის ეხლა ამჯერად. Მეშვიდე, რა ძალისხმევას ითხოვს თქვენგან ეს ურთიერთობა აღდგენისთვის. Მერვე, ბრძოლა მამაკაცის დაბრუნებისთვის. Taros რჩევა. Აი ესე. Ეს არის მესამე ვარიანტი და გამოიყურება ასეთნაირად. Sanam mesame variantze davicqebde informatsiis tsagitvas, gamoitseret Taros arxe, chemokargebo vins khart stumbris statusit chemosuli, gamoitseret rom ar gamokshet chemdgomshi ai aseti Taros sajaro gashlebi, da agretve periodulat chatarebuli aseti pirdapiri chartvebi, pirdapiri eteri, sadats tken sashvaleba mogesimat kholot erti shekitvis dasmis. Da informațiis miigebis ai ro itqven Tarotan. Agretve ar dagavicqdet da laikeba videosi, rats ertkvari madlierebis gamokhatva ikneba tkvenkan. Da rats esiamuleba Taros. Rogorc energetikul doneze. Randomnetats tkven ai asetnairat svanerat tkven gamokhatvis sashualeba ara gakvt, amiton da laiket. Karkit. Ეს არის მესამე ვარიანტი და პირველი, თქვენი ურთიერთობა დღეისათვის. Აბა ვნახოთ, თქვენი ურთიერთობა დღეისათვის როგორ გამოიყურება. Თქვენი ურთიერთობა დღეისათვის გამოიყურება ასეთნაირად, თითქოს მშვიდობიანი. Მშვიდობიანად გამოიყურება, აბა ვნახოთ რა პრობლემაა. Შემდეგ მეორე, თქვენი ფიქრები მის მიმართ. თქვენი ფიქრები მის მიმართ. Თქვენი ფიქრები არის, როგორც თქვენ აი მინდობილი ხართ ცხოვრებაზე და ურთიერთობაზე და შეიძლება ითქვას, კმაყოფილი ხართ თქვენი ფიზიკური გარეგნობის თუ აი იმისი იმ ურთიერთობის რაც გაქვთ დღეს. Ცოტა არ იყოს შენელებულად კი მიმდინარეობს ეს ურთიერთობა, რაღაცა გინდათ თქვენ ამ ურთიერთობიდან მეტი თითქოს. აბა ვნახოთ. Მისი ფიქრები და ლტოლვა თქვენს მიმართ. Აბა ვნახოთ, როგორია მისი ფიქრები და ლტოლვა.
მისი ფიქრები და ლტოლვა. ო, როგორი თვით კონტროლი აქვს დაწესებული თავის თავზე, რომ ბოლომდე არ გაიხსნას. Ბოლომდე ეს პიროვნება თქვენ თავს არ გაჩვენებთ. Მეოთხე, თქვენი სუსტი მხარეები, რამაც ვერ იმუშავა ამ ურთიერთობაში. Თქვენი სუსტი მხარეები, რამაც ვერ იმუშავა ამ ურთიერთობაში. Აბა ვნახოთ. Თქვენი სუსტი მხარეები. Ისეთ რა არის, თქვენ თითქოს მეტი გინდათ ამ ურთიერთობიდან. Მეტი გინდათ და აი მეც ვერ ღებულობთ და ეს არის თქვენი ოცნებაც. Შეიძლება ითქვას, აი ეს გასუსტებთ თქვენ. Აი ამ ხრივ სუსტად გამოიყურე. Ვერაფერს ვერ აკეთებთ აი ამ ურთიერთობიდან. Უფრო მეტის მიღწევას ვერ ახერხებთ, ხო გესმით? Ამ დროს მეტი გინდათ. Ეს არის თქვენი სუსტი მხარე. Და ვერ იმუშავა ამან. Აი რაღაცა ვერ შეძელით, ამაზე მეტი. Მეხუთე, მისი სუსტი მხარეები, რისი გამოყენებაც შეგიძლიათ მისი როიტყვენ აი თქვენს ინტერესებზე რომ წამოიყვანოთ. Აბა ვნახოთ. Მისი სუსტი მხარეები. Მას აქვს სუსტი მხარეები, როიტყვენ აი აკლემის პოზაშია. ხო გესმით? Აი ეხლავე აგიხსნით. Ის მაყოფილია დღევანდელი აი ამ ურთიერთობით, როგორც არის და ამაზე მეტი მას უბრალოდ იცით რა არის, ამისი ამაზე ფიქრიც ეზარება. ამაზე ფიქრიც ეზარება, თუ თქვენ არ შეახსენეთ, თუ თქვენ არ დააძალეთ და თუ თქვენ არ უკარნახებთ. Ხო გესმით? Მას უნდა უკარნახოთ. Აი დაუშვათ ქალებს რაღაც ურთიერთობიდან უნდათ ხოლმე რომ მამაკაციდან მიიღონ ესეთი თანხმობა, მაგალითად ცოლ-ქმრულ ურთიერთობაზე, დაკანონებაზე. Და ოჯახებაზე, ხო გესმით? Აი ამ შემთხვევაში ეს კაცი ასეთ ურთიერთობაზე არ ფიქრობს. ის კმაყოფილია ამ ურთიერთობის, ხო გესმით? Და ამიტომ საჭიროა თქვენი ძალისხმევა. თქვენ უნდა ძალიან ისე დიპლომატიურად, ძალიან ტექნიკურად, რომ აი დრო და დრო ლამაზად და არა ძალდატანებით, ლამაზად შეაპაროთ. Რომ აი როგორ მომბეზრდა აი ასეთი ურთიერთობა, მოდი რა უფრო გავილამაზოთ ჩვენი ურთიერთობა, დავოჯახდეთ, ან მოდი რა ჯვარი დავიწეროთ, ან რაღაცა. რაღაც აი ასეთნაირად, ხო გესმით? ქალს აქვს ეს უნარები, ეს ხრიკები. ქალი შეიძლება სუსტია ფიზიკურად, მაგრამ კაცზე მეტი დიპლომატია გააჩნია. ნახოთ აბა შემდეგ რა ხდება. მეექვსე. თქვენი ძალები და მონდომება ამ ურთიერთობის აღდგენისთვის ეხლა. აბა რამდენად გაგაჩნიათ თქვენ ძალები და მონდომება ამ ურთიერთობის აღდგენისთვის. ამ ურთიერთობის აღდგენისთვის კი არა და უფრო სწორად შენარჩუნებისთვის. ესე იგი ამ ვარიანტში მე ვხედავ, რომ უბრალოდ არის ურთიერთობა, მაგრამ ეს პიროვნება არ ფიქრობს უბრალოდ თქვენთან, აი რაღაც ურთიერთობის დაკანონებაზე თუ ჯურისერაზე თუ აი დაოჯახებაზე არ ფიქრობს, გესმით? Და ამიტომ ესე იგი თქვენი ძალები და მონდომება ამ ურთიერთობის აღდგენისთვის ასეთია. თქვენ ხართ მინდობილი ამ ურთიერთობაზე, როიტყვენ აი როგორც ცხვარივით და კი რაღაცა იმედი გაქვთ, რომ რაღაც ლამაზი ურთიერთობაა, კი, მესმის, კარგად გრძნობთ თავს, მაგრამ თქვენ თუ ასე გააგრძელებთ, ვერ განვითარდება თქვენი ურთიერთობა, შემოკარგო მინდა გითხრათ. Ვერ განვითარდება თქვენი ასეთი მონდომებით. თქვენი ჩენთ რაღაც უბრალოებას, კმაყოფილი ხართ აი ამ რაღაცა აი მატერიალურ დონეზე, ფიზიკურ დონეზე აი ამ ურთიერთობის კმაყოფილი ხართ. Რა ძალისხმევას ითხოვს თქვენგან ეს ურთიერთობა, რომ ისე წარიმართოს, როგორც თქვენ გინდათ? Რა ძალისხმევას ითხოვს? Ითხოვს, ჩემო კარგო, ითხოვს. თქვენგან ძალისხმევას ითხოვს. Როგორ არ ითხოვს? თქვენ შეგიძლიათ აი ამ არკანზე გააკეთოთ მედიტაცია და ამაზე თქვენ პასუხს მიიღებთ, როგორ უნდა მოიქცეთ. ისევ კარნახობთ თქვენ ეს არკანი, რომ თქვენ უნდა გამოიჩინოთ, როიტყვიან აი მეტი დიპლომატია ამ პიროვნებასთან, თორე ისე მოიბეზრებს ამ ურთიერთობას და ჩვენ ერთხელ გეტყვით, რომ მოდი რა დავშორდეთ, გესმით? Ამიტომ თქვენ უნდა საინტერესო წინადადება შეაგდოთ ამ ურთიერთობაში და უნდა უთხრათ, რომ მოდი რა გავილამაზოთ ეს ურთიერთობა,
Da, da, voi ce așteptăm, mi-ți rog, scuatora pe care băușe minda, ai eșru utchrat, băușe minda, șengan, slăbi gadis, dro gadis, da, șuili minda, ce musi harulo, ce musi guarulo, ai răgat, ai eseti mitcomit. Da, meșvite, putzola mama gătis dăbrune bistuist, aros rchev, abam nahot, razgir rchev, taro, nahet, taro gir rchev, rom chauhmaldet kvens kvet snobi ers. Gaukt didi potențiali, gaukt tkven, orom iset armartot es urtiertoba, rogoc tkven gindat, didi potențiali gaukt. Sam arodan tanadgomats, kvet snobieritz, arnahopt, iam sorna bijeps, da moiketzit ise, rogoc tkveni kvet snobierik, arnahopt, tkveni mparveli angelozebi, tkveni zeciurim mparveli masavleblebi. Ai ასეთი იყო ეს მესამე ვარიანტი ჩემო კარგებო გისურვებთ ბედნიერებას კარგად ყოფნას ჯანმრთელობას და რა ვიცი ღვთისმფარველობას გაიშალა სამი ვარიანტი თემაზე როგორ შეძლებთ მის დაბრუნებას ну მესამე ვარიანტი იყო ცოტა განსხვავებული აქ უბრალოდ ურთიერთობა ჩანდა რომელიც უნდა განვითარდეს ისე როგორც თქვენ გინდათ. Კარგით, ესე იგი ჩვენი საჯარო გაშლა მიუახლოვდა დასასრულს, გაიშალა დაარო სამ ვარიანტი და ვისაუბრეთ თემაზე, როგორ შეძლებთ მის დაბრუნებას. მოწონების შემთხვევაში დალაიქეთ ვიდეო, ჩემო კარგებო, რაც ერთგვარი მადლიერების გამოხატვის საშუალებას მოგცემთ თქვენ ტაროს მიმართ. Აგრეთვე გამოიწერეთ ტაროს არხი, რომ არ გამოგრჩეთ შემდეგში აი ასეთი ამდაგვარი ტაროს საჯარო გაშლები. Da, agretuie pirdapiri, chartve, pirat, periodul, imarteba, holme, taros, arhse. Aset neirat minte, tagem și dobot, gisurot, elaperi, argi, hutis parulaba, mama va șehoedra.